თბილისი Newcomers 2016. მონაწილეების რეგისტრაცია დაიწყო. თუ გაქვს ახალი მუსიკალური პროექტი, შეავსე აპლიკაცია ვებგვერდზე newcomers.g. ატვირთე სამი კომპოზიცია, საიმიჯო ფოტო, მოკლე ბიოგრაფია და საკონტაქტო ინფორმაცია. მიიღე მონაწილეობა პროექტში და გახდი Best Newcomer 2016. პროექტის გამარჯვებული დაუკრავს თბილისი Open Air-ის main stage-ზე. Tbilisi Newcomers. ჩვენ ვართ Bedford Falls. ჩვენ ერთად ვსწავლობდით, ერთი ბასისტი ყავდა, ის გავიდა, მერე ეს მოვიდა, მე ეს მოვიყვანე, იმიტომ რომ აი გიტარისტი იყო და მე ორივე ხსნებით მაგ და ხალხს ეშლება ხოლმე ეს იმაში. საინტერესო ასეთი ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო. ხო, ჟანრი რაღაცა ინდი როკი. ინდი როკი. ოღონდ ინდი როკს წესით არც ერთი არ უსმენთ, მაგრამ მაგას ვუბრალობ, არ ვიცი. მე ვუსმენ ინდი როკს. ხო, მეც უსმენ, შენც უსმენ. გაჩერდით რა? ეს არ უსმენ. ლევანდელ Open Air-ზე რომელ არტისტს ელოდებით ყველაზე მეტად, თუ არიან თქვენი მთავარი არტისტები ლაინაპში? პეტრიკის ხოლმე. მიუხედავად იმისა, რომ უკვე ვიყავი წინა Open Air-ზე, კიდე წინა Open Air-ზე. ნო. არა, კიდე მოусმენა კაცი ტრიკის. Dan Cleveland. Steve Vai რატომღაც. და მაინც არ უსმენ, მაგრამ გიტარისტია ბოლოს და ბოლოს და მაინც რა ლეგენდა რაღაც ღირს მოსმენა. მაქს მაჩაიძე. სახელს უჩემ.